Dadianebis unikalur ekspozitsias mas mizlobs Tbilisis khelovnebis sasakhle. Gamophenazia chemi kolega Khatuna Kardava is gamophenis shesakheb detalur informatsias mogvatsudis Khatuna gismet. საღამოშიდობის ავასიკო მე ახლა ვიმყოფები დარბაში სადაც ეკატერინე ჭავჭავაძის უნიკალური ჭურჭელია წარმოდგენილი დადიანები თბილისში ასე ქვია გამოფენას რომელიც ხელოვნების სასახლეში დღეს გაიხსნა ეს ნივთები რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ სპეციალურად ზუგდიდიდან ამ გამოფენისთვის ჩამოიტანეს მე შევწდები მოკლედ გითხრათ დადიანების სასახლის ისტორია ეს სასახლე მე-19 საუკუნეში დაარსდა და რამდენიმე შენობას აერთიანებს ეს სასახლის კომპლექსი მასში არის თავად დედოფლის ეკატერინე ჭავჭავაძე Dadianis sasakhle, asave Niko Dadianis sasakhle, Karis eklesia da sasakhles aks ulamazesi baghi. Ai es nyutebi natsili ak tsarmodgenili khelonobis sasakhleshi gamphenis organizatorebi arian sakartvelos David Aghmashelobis sakhelobis sakhmtsepo universiteti tavat khelonobis sasakhle da Teliani Veli. Rogorc organizatorebi amboben gamphenis erteti mizani is iqo rom damtvalierebels Tbilisel damtvalierebels enakha im nyutebis natsili romlebits aseuli tselebis ganmavobashi Dadianebis სასახლეში ინახებოდა. ტურიზმის სპეციალობის სტუდენტებისთვის არის მნიშვნელოვანი, იმდენად ამდენადაც აი ვითარებაში, სადაც ასევე ცოცხალი პროცესები მიმდინარეობს, უშუალოდ პროფესიონალი გიდებისგან შეისწავლონ თვითონ გიდობა. და მე ვფიქრობ, ეს დასუსტვის კარგი შესაძლებლობაა, სწორედ ამიტომ რომ ჩვენ ამ პროექტს ხარს უჭერთ და ვართ აქტიური მონაწილე. ეს ჭურჭელი გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია და ნატიფია, კიდევ ერთი რამით არის განსაკუთრებული. თითოეულ მათგანზე არის ამოტვიფრული დადიანების ოჯახის წევრთა სახელები, ასევე არის დატანებული საგვარეულო გერბი. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ხელოვნების სასახლის წარმომადგენლის კომენტარი, რომელიც განმარტავს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და რატომ არის უნიკალური ეს ჭურჭელი. აქ გამოფენილი დადიანების ჭურჭელი დამზადებულია საიმპერატორო ფაბრიკაში. თქვენ ხედავთ, რომ ჭურჭელი გამოირჩევა თავისი სინატიფით და ყველა მათგანს აქვთ ინიციალები. კერძოდ დავით დადიანის და ეკატერინე ჭავჭავაძის. მინდა გითხრათ, რომ დადიანების სასახლე რამდენჯერმე იქნა გაძარცვული, განსაკუთრებით 1927 წლის შემდეგ რეპრესიების დროს. აქ სასახლიდან დაკარგულია კუზნეცოვის ქარხანაში გაკეთებული ჭურჭელი, თუმცა მიუხედავად ამისა, დადიანების სასახლე მაინც ძალიან ბევრ საინტერესო ნივთს ინახავს ჭურჭლის გარდა, ან დადიანების საგვარეულო ჭურჭლის გარდა. იქ ინახება ასევე მართლმადიდებლური სიწმინდეები, ასევე ძველი ქვის ხანის იარაღები და იმედი გვაქვს და ყოველ შემთხვევაში ხელოვნების სასახლის წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ ამ ნივთებსაც ოდესმე თბილისელი დამთვალიერებელი იხილავს.